როცა საუბრობენ, მე არ მინდა ნიჰილიზმი გავაღვიო, მაგრამ აი გადაღლის სინდრომზე ქვეყნით, რომ აი ერთ დღეს იქნება არჩევანი ევროკავშირი თუ ქართული ოცნება, რომ ცენტრალური აზიის დესპოტიების გაყოლ გზას ადგას ქვეყანა ილოსმა თქვა. ილოსის განცხადება რაღაცნაირად ამის რისკიც ხო, გადაღლის ხელის ჩაქნევის რისი იმედი შეიძლება თქვა კონტექსტ. ეცით რა არის? გადაღლაზე ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ იმ კონტექსში, რომ ეხლა ევროპა ნამდვილად გადაღლილია იმით, რომ ასე ვთქვათ, ხელოვნურად თავისაკუთარ ზურგზე ათრიოს დღეს ისეთი წარუმატებელი ქვეყანა, როგორიც საქართველოა. ამაში ის ნამდვილად გადაღლილია. მაგრამ როცა საქმე ეხება სააკაშვილის ჯანმრთელობა, სიცოცხლეს და ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ღირსების ფეხქვეშ გათელვას, აქ გადაღლა არ მუშაობს პირიქით, ეს იწვევს იმ დონის აღშფოთებას, რომ ეს ბუმერანგივით უბრუნდება ქართულ ოცნებას და რეჟიმს. რატო? იმიტომ რომ აბა წარმოვიდგინოთ, ერთი წამით მე და თქვენ დავფიქრეთ და დაფიქრდეს მაყურებელი, რომ გარდიანში, შპიგელში ან ვაშინგტონ პოსტში არის სათაური, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი კვდება რუსი ოლიგარქის ციხეში. ეს ის კი არ არის უბრალოდ, რომ ვაიმე საქართველოს დავკარგეთ, ვაიმე სააკაშვილი სიცოცხლე დავკარგეთ. ეს არის სახეში, სილა, მთელ დასავლეთს, იმიტომ რომ დასავლეთმა უზარმაზარი, არამარტო ფინანსური, არამედ არსებობს სანქციები, რაზეც თქვით, ამისთვის არსებობს, რომ ასეთი ტიპის სათაური ვერ ვნახოთ. არსებობს და გეტო, იმიტომ რომ დასავლეთისთვის უზარმაზარი რეპუტაციული ზიანია პირველ რიგში, იმიტომ რომ დასავლეთმა დიდი რეპუტაცია ჩადო საკუთარი ვარდების რევოლუციის შემდგომ საქართველოს წარმატებაში და საქართველოს ეს წარმატება ჰქონდა და ინერციით ქართული ოცნების დროსაც კი გამოყვა და ამას ეჭიდებოდა დასავლეთი. მაგრამ რა თქმა უნდა, რაც უფრო ძიმეთ სრულდება ეს პროცესი, მე იმეც ვიტოვებ, რომ სააკაშვილის სიკვდილამდე საქმე არ მივა, მაგრამ რაც უფრო მეტად ეფლობა აი ამ სისასტიკის და ძალადობის ჭაობში რეჟიმი, მით უფრო იზრდება ალბათობა სანქციებისა და დარწმუნებული ვარო, ქართველი ხალხის ნება და მზარდი საპროტესტო მოძრაობა თბილისის და ბევრი ქალაქის ქუჩებში და დასავლეთის ზეწოლა აუცილებლად გატეხავს რეჟიმს. თავად რეჟიმს, თავად ხელისუფლებას რისი იმედი აქვს, ვისი ზურგით მიდის ბაბანგზე ერთგვარად რისკავს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლით. ხო, სუვერენულ დემოკრატიაზე ვსაუბრობდით და ნუგზარ ციკლაურმაც თქვა, რომ ამას ჭირდება სხვა ზურგი, სხვა რესურსი სუვერენულ დემოკრატიაზე. იმის თქმას, რომ აი არ მჭირდებით, მაგრამ თქვათ აქ სხვა რამე მაქვს, ეკონომიკა მაქვს, რაღაც რესურსები მაქვს. ასე შემდეგ, აი ამ შემთხვევაში ვისი საქართველოს ამ ტიპის ავტორიტარიზმის რესურსი არ აქვს. რა თქმა უნდა, ივანიშვილს და ამ რეჟიმს შეუძლია გარკვეული პერიოდი კიდევ გვაწვალოს და ქვეყანა კიდევ უფრო მეტად დააზიანოს, მაგრამ მე ვერ ვხედავ გრძელვადიანად, იმიტომ რომ ჩვენ მასობრივი პროტესტი, რომელიც განსაკუთრებით იგრძნობა აი ნებისმიერ ურთიერთობაში ადამიანები რომ ლაპარაკობენ, ყველა არის უბრალოდ საქმეს ვეღარავინ ვერ აკეთებს, იმდენად შებოჭილია ფსიქოლოგიურად ამ მდგომარეობით და ეს საზოგადოება აი ამ ივანიშვილის რეჟიმის ამ ფსიქოლოგიურ წყობაში დიდხანს ვერ გაძლევს. მაგრამ აქ საქმე რაში არის, რომ ივანიშვილს ყავს თავისი პირადი მონები, ტყვეები ისინიც, რომელიც ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მიიყვან აი ამ გალიასთან, სადაც ისინი ჩაკეტა ამ ადამიანებს. თავისუფალინება ალბათ არც არასოდეს ქონიათ, თორე გალიაში არ უნდა აღმოჩნდეთ თავისთავად და ეხლა ეს ადამიანები და ამ ადამიანებს ჩართული აქვთ თვითგადარჩენის ინსტინქტის მექანიზმი, როგორც თვითონ ივანიშვილი ამბობდა ამ ფრაზას და ისინი ზრდის და ამოცანასართულებს. ხო, ისინი აბსოლუტურად გონებადაბინდულები ეხლა რას აკეთებენ თვითონ არიციან. ამ მდგომარეობას კიდევ ერთხელ ვამბობ, დაასრულებს ოპოზიციის ძალიან დისციპლინირებული საპროტესტო მოძრაობა, რომელსაც ჩვენ ხედავ ამას, აი გუშინდელი დღე თუნდაც იყო სრულიად ნათელი მაგალითი, რომ არაძალადობრივად, მაგრამ ძალიან მწვავე და გამოხატული მტკიცებ დისციპლინირებული პროტესტით ოპოზიციას შეუძლია, რომ ის სიბრაზე, რაც დაგროვილია ახლა ქართულ ხალხში, გარდაქმნას იმ ენერგიათ, რომელიც მხოლოდ ძალის ენაზე მოლაპარაკე აი ამ ძალადობრივ რეჟიმს უკან დაახევინებს.